ფოთის კალათბურთის კომპლექსური სასპორტო სკოლის დარბაზს რეაბილიტაცია ჩაუტარდა. შენობა აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის საკუთრება იყო და იგი ამჟამად ქალაქის მფლობელობაში გადავიდა. სარეაბილიტაციო სამუშაოები ფოთის მაჟორიტარმა დეპუტატმა ეკა ბესელიამ დაათვალიერა. მისი განცხადებით კალათბურთის სკოლის ადმინისტრაცია მას თხოვნით მიმართა, რომ შესაბამის უწყებებთან ეშუამდგომლა და დარბაზის გადმოცემის საკითხები მოეგვარებინა. მას შემდეგ, რაც დარბაზი ქალაქის საკუთრება გახდა, იქ სარემონტო სამუშაოებიც დაიწყო. საჭირო თანხები საკრებულოს წევრმა ფრაქცია ქართული ოცნებიდან ალექსანდრე თოფურიამ გაიღო. პირადად მევთხოვე მინისტრს, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრს ლევან ყიფიანს, რომელიც ჩამოსული იყო ფოთში, და თხოვე, რომ დაგხმარებოდა ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად გეშუამდგომლა, რომ ეს დარბაზი დაგვებრუნებინა ფოთისთვის. ძალიან მალე, დაახლოებით თვენ ახევარში, ორ თვეში ჩვენ ეს პროცედურა დავასრულეთ. ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ საკალათბურთო დარბაზი ყოფილიყო ქალაქში და ჩვენი ქალაქის ბავშვები, ახალგაზრდები, რომლებიც ჩაბულიყვნენ კალათბურთის სექციებში. იატაკი თავიდან ბოლომდე გაკეთდა, სულ ახალი არის, კედლები შეიღება, ტრიბუნები შეიღება და აბსოლუტურად პირობა არის იმისი, რომ სპორტსმენმა და მოსწავლებელმა გააკეთონ ის, რაც გასაკეთებელია მათი საქმე. მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო ფოთელი კალათბურთელები ვარჯიშებს ვერ ახერხებდნენ. 4 თვიანი პაუზის შემდეგ სპორტსმენებმა გუშინ ამხანაგური შეხვედრა გამართეს. ისინი ქუთაისის გუნდს დაუპირისპირდნენ. მეგობრული შეხვედრა ანგარიშით 44-44 დასრულდა. სამოყვარულო ხასიათს ატარებს დევანდელი თამაში. კალათბურთის პოპულარიზაციას ვცდილობთ ფოთში და დღეს დიდი დღეა ფოთის კალათბურთისთვის, იმიტომ რომ დარბაზი უკეთესი გვაქვს და უფრო კარგი პირობები გვაქვს იმისთვის, მაგრამ ბევრი პრობლემებიც არის სამწუხაროდ და იმედი აქვს, ეს ყალობით ყველაფერი კარგად იქნება. ფოთელმა კალათბურთელებმა აქტიური ვარჯიშები უკვე განაახლეს და ისინი სხვადასხვა ჩემპიონატზე ასპარეზობისათვის ემზადებიან.